ისრულებდი, რომ მე მქონდეს ბევრი ლამაზი თოჯინები. როგორი თოჯინები მოგწონს შენ? ლამაზი თმები აქვს ელზა და დაიდა ლეძმაკის თოჯინა. მესამე კლასის ისრულები, წიგნები და ტელეფონი. და კავები, ლამაზი კავები და ტუფლი. კროლიკები, საკრავალკა, სათამაშო. ძალიან გამიხარდება და ვერც ვითამაშებ. ჩემ კლასელთან ერთად გავერთობოდი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.